მოკლედ მეგობრებო, ყველას მოგესალმებით, მე ვარ ტერელა, ვინც ამ ვიდეოს უყურებს, დიდი ხანია ახლა ვიდეო არ დადებულა. ეს ვიდეო იქნება ძალიან სხვანაირი, არ იქნება თევზაობის ვიდეო. ეს იქნება, უნდა გავგაჩვიოთ 5 საათი ტრაილერში და ამ დილას ვჭამი საჭმელი. ეხა არის 11 საათი. ხო და ანუ 5 საათი უნდა გავქაჩო, ტრაილერში უნდა ვიჯდე. და უნდა გადმოვიდე ტრაილერიდან. ჩემი საჭმელი არ არის, ანუ არ ამომაქვს საჭმელი, მარტო მექნება წყალი, რომელიც არის გაყინული. ესე მაქვს მისიაში, რომ 5 საათი არ ვჭამო თან საჭმელი და მქონდეს მარტო მისიაში წყალი და მარტო წყალი დავლიო და ესეც ავიღე გაყინული წყალი, ანუ წყალი დავლიე 1-2 საათი, ხო, 1-2 საათის წინ დავლიე ბოლოს წყალი და მე მგონი მაგარი დამერხა და ეს სანამ არ გადნება წყალს ვერ ვსვამ. ხო და რაშია ეხლა საქმე რა, ტრაილერში უნდა ვიჯდე 2 საათის, 5 საათი 5 საათის განმავლობაში მეგობრებო და რავი, ძალიან საინტერესო ვიდეო იქნება, ჩემი აზრით, რაც გავაკეთებ ტრაილერში და როგორ იქნება ყველაფერი. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. ანუ ასევე არ დაგავიწყდეთ მართლა, ეს ვიდეო თუ ავა 1000 ლაიქზე და თუ მოგეწონებათ, უფრო მაგარ ვიდეოს გადავიღებ და 12 საათი ტრაილერში ვიჯდები ბრატ. ოღონდ ეხლა 12 საათიანი ვიდეოს ვერ გადავიღებ მართალია, აქედან ეხლა 5 საათი რო ვრძივარ, ერთი 40 წუთის ვიდეო გამოდის ალბათ ასე ან 50 საათიანი ვიდეო შეიძლება გამოვიდეს რა, ამიტომ მაგარი ვიდეოა მართლა. და შეიძლება ეს ასეთი ვიდეოები უფრო მოვახშირო, ეს ჩელენჯები და ეს თევზაობები აღარ. არ ვიცი, ეს თქვენი აზრი გადაწყვეტს რა თქმა უნდა. ეხლა მე აქ დავჯდები და რავი, დაველოდები ცოტა დროის გასვლას და ჩაგერთვებით მერე. აუ მოკლედ მეგობრებო, მართლა ძალიან სიცხეა. არ ვიცი რა გავაკეთო მართლა. და ეხლა მოვიდა, ანუ ჩემი მეგობარი რა, რითა რა უნდა ერთი. მაინც ვერ გავაღებ კარებს. რა გინდა ბიჭო? კარებს ვერ სად? ერთი ორ წამ, არ გადავალ ხარ ხო? სად წამოვალ? ჩელენჯ ვიღებ 5 საათიანს ტრაილერში უნდა ვიჯდე. და ვერ წამოვალ. იკატავე შენ? არა და მეგობრებო, მართლა კრძანი და კატავე. მაგრამ რა გავაკეთო ვიდეო ასეთი, ასე ითხოვს ვიდეო რა. რა გავაკეთო არ ვიცი, ახლა ტრაილერში ვზივარ, რა გავაკეთო? წყალი მაქვს, წყალს ჯერ ვერ დავლი, გაყინული. რა გავაკეთო? ვზივარ რაც დებილი. რა გავაკეთო აზია ხალხო, მაგრამ რაღაცას მოვიფიქრებ. მე მეგობრებო, ეხლა ვიყავი ესე პატარა ხანი დავჟექი ლოგინზე. ძალიან სიცხეა მართლა. კარები გავაღე. ეხლა არის დრო, ეხლა ვნახავ. ჯერ არის 12-ის 17 წუთი, ჯერ არაფერი დრო არ გასულა. გავიდა სულ რაღაც 17 წუთი თუ რაღაცა და ამდენი ხანი ვარ ჯერჯერობით ტრაილერში. რა მე უნდა მოვიფიქრო ისეთი რასაც გავაკეთებ, ან ვითამაშებ, ან რაღაცა, მარტო უნდა ვიჯდე თან ტრაილერში და რაღაცას ვაპირებ გავაკეთო რა, მაგრამ რა გავაკეთო მეც არ ვიცი. წყალი კიდე გამღვარი არა და მწყური არა და ვერ დავლევ, არ შეიძლება. დავჯდები ხა და რავი. ჩაგერთვებით რა, ცოტა ხანში. აი, აგერ კარები გავაღე მეგობრებო, არ გადავსული ვარ მართლა, კარები გავაღე უბრალოდ ჰაერი არ მოიმძრავს რა. აი აქედანაც არაფერი, პროსტა ვზივარ ტრაილერში რა. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო და 1000 ლაიქზე თუ ავა ეს ვიდეო, მართლა სერიოზულად ვამბობ, 1000 ლაიქზე ავიდეს. და მე მართლა სერიოზულად მე, ზოგადად მე თქო, 12 საათის განმავლობაში ვიჯდები ტრაილერში. აი მართლა ვიჯდები და არ გადმოვალ ტრაილერიდან. ძალიან სიცხეა ბიჭო. ცოტა გავქრიტე. აუჩი. ძალიან სიცხეა ხალხო, რა გავაკეთო ასე რა, აი მართლა სიცხეა ძალიან. ცხელა, ცხელა, ზაფხულია, ცხელა, ცხელა. ცოტა ხნით ჩაგერთვებით. მეგობრებო, ვცდილობ რომ ამას გაროფილია. საყინულაში მეგდო. აქ რა მჭირს ასე არ. მაინც ვერ წყალს რა დებილი ვარ, რა გავაკეთე ეს. აქ მაქვს ბოთლები, მაგრამ გადი!. მოკლედ, არა, ჯერ 20 წუთია თუ რაღაცა გასული. რა გავაკეთო ჩემი? შუ რაღაცნაირად. კიდე მოდიან ძმა, ნახეთ. რა შოა, აი, კიდე მოდის ძმა. რაია, ბიჭო? რაია, ბიჭო? რა გინდა? არა, ვიდეოს ვიღებ. ვიდეოს ვიღებ. ხო იცი რა ვიდეო ჩელენჯიცაა, ვერ გადმოვალ ბიჭო, ვერა, 5 საათი უნდა ვიჯდე ტრეილერში. წადი ბიჭო ერთი. წადი. წადი. სახლში და მერე მოდი. ვიდეოს ვიღებ ბიჭო და მერე ვიდეოს დაეროდი რაღაც. აი ბიჭო. წადი და მსხალი მოკრიფე. მსხალი მოკრიფე იქით. ხო, ჩქარა მოდი. ისტერია. მაინც არ შევჭამ მსხალს, მაგრამ პროსტა ვიღადა. რა მის მაინც ვითამაშებ. აბა რა ვაკეთებ, კულა ვაკეთებ ძმა ტრეილერში. ვიკეთებ ჩიკ ჩიკ. კარიბს მაინც გავაღებ ძალიან ცხელი. 5 საათი ძმა, ბევრია ამის დის და მე დაბლეჩასაც არ შემეძლია. შემეძლოს მაინც დაბლეჩა ვიდოდი, გავდივარ ყოველი. 10,000 ლაიქი დამიდით რა, ახლა ვიდეოზე უეჭველი. ამ ვიდეოზე 10,000 ლაიქი დადით რა. კაი ხარ, რა ცოტა ხან შეგერთვებით რა, ტყულა ვაგდივარ, აი არავინ არა, მარტო მგონიათ რომ ვიღაცას აი ვაფშე არავინ არ არის. აი მარტო ვარ, აი მარტო ვარ ტრეილერში, აი. აი არავინ არ წევს. უბრალოდ ეხლა მე წამოვწერ პატარა სწორედ დავისვენებ და 1.5 საათი შეიძლება შეგერთვებით. საბა, სად ხარ? ძინავს? აი ინდა ბიჭო ხარ შენ რატო რამდენჯერმე უნდა მოხვიდე? რამდენჯერ უნდა მოხვიდები რა, აი ახ ჩემი ვიღარ რაღაცა პატარა ხანი მეძინა რა გინდა. ძალიან მოსწობეზრებელია მართლა. 12 საათი მინდა ტრეილერში ვიყო ხალხო. 1000 ლაიქს აიყვანეთ ვიდეო. ძალიან გამწყარება მოდის. და სპონსორები მოდით ბიჭო, სპონსორები, ე. კოკა-კოლა, ფანტა. ხო არ გინდა გამოვაჩენო ვიდეოში ხალხო? აი. კოკა-კოლა არაცია, მაგრამ შეერდი ბიჭო. კოკა-კოლა არაცია, მაგრამ ძალიან გემრიელი გემოა მართლა. დამასპონსორეთ და 20 ბოძს გამოგიჩენთ ვიდეოში. ხო გამოგიჩენთ ბოძს? ერთ ვიდეოდან 80 ლარი. აუ რა ცუდი დასალევია ამის. ერაფერ მინდა ხო ველოსიპედი კატავი, მაგრამ რა გავაკეთო ხალხო? რა გავაკეთო ხალხი? ძალიან კაი კოკა-კოლა. ბიჭო, რამე გავაკეთოთ, კარტი არ გაქვს? საბა, კარტი გაქვს სახლში? კარტი. ხო. კარტი გაქვს ჯოკერი? თუ უნო? მეიტანე. ვითამაშოთ. მიდი ზმურად. მიდი ხო? მე ვერ ჩავდივარ დაბლა. მეიტანე მიდი. კი. მიდი მეიტანე. მიდი, მიდი. მოკლედ, კარგი. მოკლედ მეგობრებო, ჩემი მეგობარი საბა ახლა წავა, მოიტანს უნოს და აგერ ვითამაშებთ რა, აბა რა გავაკეთოთ, აბა რა ჩავდივარ და რამეს მაინც გავერთო, ხო უნდა გავერთო, აბა დებილივით ხო არ ვიჯდები ასე რა, 5 საათი დებილივით ხო არ ვიჯდები რა. აი ამის გამო ვიდეო რატო არ უნდა დალაიქოთ, საჭმელს ვერ ვჭამ, არ ვჭამ, ტრელეში ვარ გადაღმა და წყალი მაქვს მარტო რომელიც გაყინულია ხალხო, გაყინული წყალი ავიღე და წარმოიდგინეთ რა, რანაირი რთული ჩელენჯია და ვიდეო დავალაიქოთ და არხი გამოვიწეროთ. ძალიან ბევრ ნახვაზე აბა ჩემი ეს ვიდეო რა. თუ ეს ვიდეო ავა ძალიან ბევრ ნახვებზე, ჩელენჯებს გადავიღებ ვაწერ და თევზაობებს აღარ. ესე უფრო ჯობს მე მგონი, ხო? დაწერეთ კომენტარებში რომელები გიჩვენებთ ჩელენჯები თუ თევზაობები თუ ლაშქრობა ტყეში. აუცილებლად გელით. მე ჩელენჯები მერჩევნია მაგალითად. მაგრამ ახლა გიგი ქათამაძემ რო გააკეთა, ისეთებს მე ვერ გავაკეთებ მართლა. ტრაილერში დრო მან რაღაცეები რა ხო ასე ხა. თუ სპონსორი გამოჩნდება ძმაო, სპონსორი თუ გამომიჩნდება 24 საათი ძმაო ტრაილერში ვიქნები ძმაო. აი 24 საათი მარტო ნახევარ ლიტრიანი წყალით ვიქნები ძმაო ტრაილერში. ხო სპონსორი უნდა მოვიდეს. ქამ სპონსორ. დიდი ხანია არ დადებულა ვიდეო, მაგრამ რა გავაკეთო. ეხა მართლა გეუნებით, ზაფხული მოვიდა უკვე და ცალია მართლა, მაგრამ თანსპორტზე დავდივარ, ფეხბურთზე დავდივარ ეხა და როცა არ მეცლება, ასე და ასე კვირაში ორჯერ ან სამჯერ ამ ცალია, მაგრამ არა უშავს. თავისუფალ დღეებში გადავიღებ ახალ ვიდეოებს და დაგვდებ. სპონსორი გამოჩნდეს და 24 საათი ტრაილერში ვიქნები ძმაო. დევიძინე ძმაო ვაფშე ტრაილერში, ოღონდ სპონსორი მაიტაჭო. ან კოკაკოლის სპონსორი გამოჩნდით, ან ფანტას სპონსორი გამოჩნდით და ასე და ასე, ანუ აუცილებლად დაგასპონსორებთ ვიდეოში, ასე ამოვიღებ თქვენს ფანტა იქნება თუ კოკაკოლა, მე ორივე ისე მიყვარს, არ ვიცი დედას პიცა ვარ მართლა, მაგრამ მიყვარს ორივე. ამოვიღებ, მაგრამ ეხა ასე ამოვიღებ და გაგანახებთ ძმაო, ეს იცი რა მაგარია, აი მართლა კოკაკოლა არის კამფეტი. 24 საათი ძმაო ტრაილერში თუ გინდათ მარტო მე წყლით, ხელები ამიწევია ძმაო, მარტო გაგვჩერდები წყლით მარტო და დავწვები ასე, აი კი არ დავიძინებ, ანუ თუ დამეძინება ხო აი აქ მარტო სკამს, აი ვიჯდები ასე კაროჩე. და всё, რა სხვა, ვიქნები ასე და დავიძინებ რა. თუ დამეძინება თუ არა და რავი, ან PUBG-ს ვითამაშებ, ან რაღაცა ინტერნეტში ჩავრიცავ და რაღაცა ტელეფონში. ან PUBG-ს ვითამაშებ, ან რაღაცა ხო ასე ხარ და გავა ეს ღამეც რა. ოღონდ სპონსორი გამოჩნდეს, ძმაო. მე ვთქვი 12 საათი, ეს ვიდეო თუ 1000 ლაიქზე 12 საათი ტრაილერში ვჯდები. ოღონდ ანუ როგორ იცით ხალხო, 9 საათზე ჩავჯდები და ღამის 9 საათზე ავდგები რა. ანუ ჩამოვალ ღამის 9 საათზე ტრაილერიდან. მარტო წყლით. აი წყლით მარტო, ანუ ვშიმშილობ წარმოიდგინეთ ხალხო, ვშიმშილობ. აი ეხა ის მოვა და დავიწყებ ვიდეოს ჩართვას. ის მოვა და დაგანახებთ, ეხა არის საათს გეტყვით ეხა 12-ის ნახევარია, ანუ ჯერ არაფერი არ გასულა, ნახევარი საათია რაც ვარ ტრაილერში, მეტი დრო არ გასულა საერთოდ. ხო. მოვიდა ეხა და ჩავთავთ ვიდეოს თამაშს როდესაც დავიწყებთ. მოკლედ მე იტანა მეგობრებო, აგერ კიბეზე დგას, მე აგერ დავჯდები და აგერ იქნება ეს სკამი იქნება, ანუ დასაჯდომები რა. ცოტა გაწავებით ვიდეო, მაგრამ რა გავაკეთოთ? ე მზეც გამოვიდა 12-ის ნახევარი ჯერ რა არის ძმა. 5 საათამდე, 4 საათამდე იმდენი დროა. თუ ხუთამდე რა მნიშვნელობა აქვს. ყველა ხო. დავაი ეხა ავჩეხოთ და დავიწყოთ უინოს თამაში. უშენითი ბევრია მომეცე. უთხარი საბა შენაც ხალხს რა გააკეთონ. გამოიწერეთ არხი. და დაალაიქეთ ვიდეო. და რაც გავაკეთებ ბიჭო, სპონსორი თუ გამოჩნდა. 24 საათი იქნები ტრაილერში. წყლით მარტო. საჭმელს არ ვჭამ. 7-7. არ მოვიწყენით ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს, მართლა არ მოვიწყენით. და აი რა აი ძმა. მომისმენი? შენ მე ვარ ახლა. იმიტომ რომ შენ დაგბლოკა. აი ძმა. კიდე შენ ჩამოცვა. შვიდიანის, აა შვიდიანი, აა. უნო. შენ და არა, არა, თქვი. მიდი. მოგიგე. მე იყო პირველი ხელი სამო. კაი, ეხლა გამოვრთო ვიდეოს და ცოტა ხანში ჩაგერთვებით ისევ. მეგობრებო, ახლა ვთამაშობთ. მესამე ხელი დავარიგეთ და აქ არიგებს კიდე საბა და რავი, ვერთობით რა. არის ეხლა 12 საათი, ხო, 1 საათია რაც ვარ ტრაილერში. საკმაოდ ცხელი საათი იყო, აგერ ვითამაშეთ უკვე, მოვიგე. მოკლედ მოვიგე 5-1. ხო და ნაუ ცოტა ხანში ჩაგერთვებით. YouTube-ზე, აი, მეგობრებო, დავითმავრეთ ეხლა. კარტები გავიხადავ, მაგრამ ბევრია. Დონგ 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 საჰურ. ჩორნაია ნოჩ, ვინ წააგო 5-1. მეგობრებო, ეხლა მე მგონი ჩვენი ძმა ჩალკავა. აგერ ვზივარ ტრაილერში, მე ვზივარ ზოგადად, ეს დაბლაა ჩასული. ხო და რავი, 1 საათი უკვე გასულია ტრაილერში რაც ვზივარ და ცოტა მოვიხოდე რა. 12 საათიანი დღე როგორი უნდა იყოს ტრაილერში ნეტა? როგორი იქნება ნეტა? მე რას მეკითხე? 12 საათიანი დღე რა უნდა გავაკეთო ტრაილერში? PUBG-ს ვითამაშე. აი აზრი. აბა არ ვთამაშობო? აღარ ვთამაშობ. მოკლედ ხალხო, ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და ამ ვიდეოდან მაგარ ბევრ გამომწერზე ავიდით რა. და იქნებით რა განები იცი? კამფეტ. თუ მოგწონთ ასეთი ვიდეოები, დამიწერეთ ისევ კომენტარებში რა. ეს თევზაობები არ მოგწონთ, თუ მოგწონთ. რაღაცა ეს ჯობია მე მგონი ჩელენჯები, იმიტომ რომ უფრო გასართობია, უფრო ძესკია. მე შეიძლება გადაიღო რაღაცა ვიდეო, რაღაცა მოძრაობები და რაღაცეები, ანუ მანქანით რომ მოძრაობ და კაროჩე ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და ყველაფერი გამოვა როგორც მომინდება და მოგინდებათ თქვენ. ბომ ბიჭა! მოკლედ, ვზივარ რა, ჩვეულებრივ მოწყენილი ვაგდივარ და ვზივარ და ვსო რა. ხალხო არის ეხა პირველი საათი სრულდება. დამრჩა კიდევ 2 საათი ალბათ. ძალიან სიცხეა მართლა. ჩემი წყალი მე მგონი ნელ-ნელა დნება. და მაქვს წყალი, აი ძალიან სიცხეა წეღან ახლა ასე ვიჯექი და ტელეფონში რაღაცებს ვაკეთებდი, ვთამაშობდი და ძალიან დიდი დრო გავიდა მე მგონი. ძალიან ცხელაა. ამდენი ხნის განმავლობაში ტრაილერში ვზივარ დავიღალე ძალიან უკვე. ახ, ძალიან დავიღალე მართლა. კაი, მეგობრებო, ეხა ცოტა დავჯდები ასე და რაღაცას გავაკეთებ, რა ჩაგერთვებით. მოკლედ, ისევე პირველი საათია. აი ნახეთ ხალხო, როგორ ეუფლიანი ვარ, ძალიან დავიღალე, ძალიან ცხელა, აი ძალიან. ძალიან დაღუპული აერია მართლა. არ ვიცი რა გავაკეთებ. კიდევ 2 საათი უნდა ვიჯდე ტრაილერში და რას ვერაფერს ვერ ვაკეთებ. მოკლედ ხალხო, აი ეხლა რო ვიდეო დაალაიქოთ, არ ვიცი რა, აი ძალიან ცუდად, აი ძალიან ცუდია აქ ყოფნა. ანუ ცუდია იცი რატო არის დაბლა ვერ ჩადიხარ, ჰაერს, ანუ ჰაერს კი, ანუ კარები შემიძლია გავაღო, მაგრამ საჭმელს რო ვერ ჭამ, ეგაა ყველაზე ცუდი. სპონსორები გამოჩნდით, რომ 24 საათი ტრაილერში ვიჯდე. ვიჯდე ტრაილერში 24 საათი. აი კოკოლის ბოძს ვაჩენ ვიდეოში. კოკა-კოლის წარმომადგენები, ზოგადად კოკოლის შემქმნელებო, აი თქვენ ბოძს ანუ ვაჩენ ვიდეოში და თუ დამასპონსორებთ და გექნებათ სურვილი ან ფანტა, ორივე ძალიან მიყვარს, გამოვაჩენ თქვენ ბოთლებს ყოველ ვიდეოში. ანუ ძალიან ცხელა მართლა, ეხა დაგანახებთ წინ ადგილს რა როგორ ცხელა. ანუ დახუთულობა, მაგრამ ძალიან ცხელა. აი ხალხო, ძალიან ცხელა მართლა. უბრალოდ ვზივარ ტრაილერში და ან სახეზე ვიდობ, ან ტელეფონში რაღაცებს ვათვალიერებ. დაბლა ფეხს ვერ ვდგამ. მომშივდა. აი მართლა ძალიან ცხელა. მოკლედ, ეხლა არის 2:30. იგივენაირად ვციგ ვარ და არაფერს არ ვაკეთებ. პროსტა ტელეფონში ვიყავი და ასე ვიყავი, რა ცოტა ხანი დავისვენე. ძალიან სიცხე. აი ეს დახუთულობა ვერაფერს ვერ ვაკეთებ. არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. მზი ვარ პროსტა ხალხო, რა გავაკეთო მითხარით. შემდეგ ვიდეოსთვის თუ ეს ვიდეო 1000 ლაიქზე, რა თქმა უნდა 12 საათი ვიქნებით ტრეილერში და რა გავაკეთო კომენტარებში დამიწერეთ, ანუ რა ვითამაშო, ან რა მოვა, რა გავაკეთო, ანუ 12 საათი ტრეილერში რა გავაკეთო მითხარით. პროსტა ვიჯდე ეს დებილი ვიდ. ანუ რაღაცა უნდა გავაკეთო აშკარად რა. და ცოტა ხანი შეგერთვებით რა. და ისიც მეგობრებო, 4-ს უკლია 3 წუთი და შესრულდა მე მგონი ჩელენჯი, 3 წუთში ჩავალ დაბლა და თან ვიდეოს გადავიღებ. აი ძალიან სიცხეა მართლა. აი ძალიან დავიღალე მართლა. ტელეფონი კიდე ნელ-ნელა დამიჯდა, იმიტომ რომ თამაშებს ვთამაშობდი, ხან ქარ პარკინგს, ხან რაღაცას და ამასობაში დროც გავიდა. ზუსტად 4 საათზე ჩავალ დაბლა. სად მოჯექი ახლა მეგობრებო? ცოტა გვერდზე აქით კარების ცოტა ხანი ღია მქონდა, იმიტომ რომ ძალიან ისა რა ქვია. ყველაზე ხარ ძალიან ცხელა და მაგიტო კარები გავახე, ფეხი არ ჩამიდგირა ძირს. წყალს მაინცავლევ ცოტას. წყალი ნელა ჩამოვიდა. ერთი წუთი აკლია და გახდება ეხლა. მოკლედ გახდა მეგობრებო 4 საათი. გახდა რა რა მაგარია, აი რამდენი ხანი ვიჯექი და 5 საათი ცოტა ხო არა ხალხო. ეხლა თქვენთან ერთად მიწაზე დავადგამ ფეხს. ვარ ტრაილერიდან. წყალიც რაც დამრჩა ჩამაქვს და 3 2 და 1 რა მაგარია დაბლა. რა ძირს კია. ეხლა ჩამოვიტან გასაღებს და ტრაილერს ჩავკიდავ. ოპ. რა მაგარია ჩემი კაი. რომ მორჩა უკვე ჩვენი ჩელენჯი. ამდენი ხანი უკვე იცი, თქვენს შემატყობთ კიდე ცოტა ძალიან დავიღალე აქ ჯდომით. ეხლა კიდე წავალ სახლში ამ ვიდეოს დავამონტაჟებ და მერე დავდებ. აბა ჰეთ მეყვარხართ ყველა გაფასებთ. ვიდეო დალაიქეთ, არ გამოიწერეთ. სპონსორებო, ქამ, ქამ.